E, B, E, სიმარე. ე. მეტი ზღირსი ვარ. სახლში რა სჭება გიყვანე? არა, ეს გაზთან არ მიუშვა გენაცვალე, თუ არა კაი არ მოხდება. საღამოშიდობისა მოგესალმებით. ეწოთქენს მიბოდი შევ. აი ასე არ ჯობია? ხო ჯობია ასე მოწესრიგებული თავის დროზე დამხვდი, არც ნაცვლა დატკნარებული გაქვს სახე და ხარ კარგად. აი, ვარაფერს არ გეუბნებ. საღამო მშვიდობისა ძვირფასო ქალბატონებო და ბატონებო, ყველას მინდა მოგესალმოთ, როგორც უკვე ხედავთ, ეთერშია გადაცემა ანეკდოტების რვეული. მეც ტრადიციულად ნიკა არაბიძე გახლავართ და მოდით ერთად ვნახოთ რა მოგვიმზადეს ჩვენმა მეგობრებმა. მერვე ადგილი ჩვენ უკვე ვნახეთ და მოდით ვნახოთ მეშვიდე ადგილი. ესე იგი, ექიმო, მკერდი მინდა გავიდიდო აუცილებლად. ტუჩების დაბერვა მინდა, ზედა ტუჩის, რა იცით, დიდად მქონდეს. ხო, კიდე რა მინდა ექიმო, იცით, აი ეს აი დუნდულები მინდა გავიდიდო, რა ისე მაღლა მქონდეს საწეული და აუცილებლად მინდა დავიწვრილო წელი. აი ესენი მინდა ექიმო. კი, მაგრამ რაში გჭირდება ეს ყველაფერი ქალბატონო? მე ექიმო, აი მინდა რომ ძალიან სექსუალური ვიყო და ჩემი მეუღლე იყოს აი ესეთი ხარივით, აი ბუღასავით. მერე და გაიხადე ქალბატონო და ბარემრქების დადგმით დავიწყე. არა შეგენაცვალე, მარტო ექიმთან ხალი არ გაიშვება. მეექვსე ადგილი ვნახოთ. გამარჯობა ქალბატონო. ესე იგი წიწიბურა მინდა 175 გრამი ქალბატონო. არც მეტი, არც ნაკლები. ხო, კრეკერები მინდა 110 გრამი. არც მეტი და არც ნაკლები. ხვეული კრეკერები მინდა 75 გრამი. არც მეტი და არც ნაკლები ქალბატონო. ასე ქნება? ცოტა დაამატეთ კიდევ ქალბატონო, დაამატეთ, ნუ გცხვენია, დაამატეთ. ასე? ცოტა კიდე დაამატე ქალბატონო. სტოპ, ცოტა მოაკელით ეხლა? სწორია. ასე გაწყო? არა ქალბატონო, დაამატეთ როგორც გითხარით. ასე გაწყობს? კი, მაწყობს. გნებავთ კიდევ რამე? მეტი არაფერი ქალბატონო. ეს ხვეული კრეკერები, ეს წიწიბურა, ესეც ისე კრეკერი და ესეც პრეზერვატივი ზემოთ. კი, მაგრამ პრეზერვატივი რა ჯანდაბად მინდა ქალბატონო? რა ჯანდაბად გინდა და შენი თანამასხოვარი რო აღარ გამრავ. აი მითო არ მიყვარს ასე დაწვრილმანება. 200 გრამზე ნაკლებს არ ვყიდულობ არ. სანამ შემდეგ შევსაუბრებთ, ერთი ანეკდოტი მინდა მოგიყვეთ. ნუ სამი დაქალი საუბრობს და ნუ სექსის თემა წამოიწია საუბარში და ერთი ამბობს რომ მე მომწონსო ისეთი ჩვეულებრივი პოზაო. მეორე ამბობს მე ცოტა ისეთ რაღაც ეგზოტიკური რაღაცა. მესამე ამბობს აი მე მომწონსო როდეო. როდეო რომელიაო ესე ეკითხებიან მეგობრები. აი შენ რო ზევიდან ხარო რა ქალიო და კაცს რო ეუბნები რომ შიცი მაქო და მერე უნდა ნახო რა დღეშია. შენ მთავარია ძირს არ გადმოვადეო. შემდეგი ვნახოთ. გაუმარჯო. გაუმარჯო. სიყვარულოვი, აი ამ სიყვარულს გაუმარჯო. მეობას გაუმარჯო. შენ კაცობას გაუმარჯო. აი, გაუმარჯო. გამოდი მამა, გეუბნები საქმე მააგბეჯო და 1 საათი არ გეუბნები, ბიჭო, გამოდი სახლში უნდა მივიდე დროულად. გაჯექი შევიდი შვილო მაგა. ე ბიჭო, გამოდი, აქ თურა დაკავება ხარახანა ის. აბა ბიჭებო, წავედი ბოდიში. ყველას მინდა. დავლის საგელოზე. მეც ვერ დავლევ. ვერ დავლევ. ბოდიში, ჩემოძმა მოვედი მამა, მოვედი. აბა შეგენაცვალე, ბედნიერი გზაზე. ბოდიში, ეხლა ბიჭებო. ბედნიერი, აბა მე თვითონ გელაცვალე, გაიგე, გაიგე. აბა აი, შეგენაცვალე ბიჭებო. აი, გენაცვალე. ფარენ უკვე. ე გამიჩერე სადმე. თორა შევიფსი. ე ბიჭო, კაი, მამა, ხო ხედავ რომ ეჩქარება ბიჭო, ეს დალოცვილი და რა? აბა რა ვქნა, შეშობებულო, შევიფსა, ჰა? იცი ხო? აი ბიჭო, რა ვეღარ ქენი, რა იყო ბიჭო? ხო ხედავ რომ მაგვიანდება ეს დალოცვილი აფაჯებს ხარი უკვე. მე იცი ბიჭო, მაცადი. რასაც დედა შენი ხელს მოკიდებს, ხო არ გინდა იპოვე. აი იპოვე. ასია გენაცვლე, ამან აღიარა მაინც და ისე რამდენ კაცს დაუკარგია ვინ იცის. მე-4 ადგილი ჯერი დადგა. ვაიმე, რა დაგვემართა. აბა შენი რო გაიგებს, ვაიმე. მიხო! ვაიმე, მიხო დავიღუპეთ. დავიღუპეთ. გამოგივიდა, მოგო. შენი გოგო. ხო. მიწვას ბიჭმა გაუპატიურა ვაიმე. რა ხარ, ქალო? ეი, დავისათქო და ერთი მითხარი, ჰა? თავი უკანასიდენი ასე. ამნაირ ჰალალს გააუპატიურებდა, მაგრამ რას უზავდა შემეცოდა. მესამე ადგილი ჯერია. რა ვქნათ ახლა მე და შენ? ამ ხანა გუთოლო რაია? რა უნდა ვქნა ბატონო? გეცნობა? რა თქმა უნდა, მეცნობა პატივცემული. ესე იგი აღიარებ დანაშაულს. არა ბატონო გამომძიებელიო, სამი კვირა ერთი და იგივე დანას მაჩვენებდა და მომახსოვრდა მე ასე. პირველზე კი არა მაქვს პატივცემული. მოკლედ კიდე კარგი გაუპატიურებაზე არაა ეჭვიტანილი, თუ არა რა სასაცილო სანახავი იქნებოდა მივსკიცება. სანამ მეორე ადგილს შემოგთავაზებდეთ, მინდა კიდევ მოგიყვეთ ერთი ანეკდოტი. სამოდელო სააგენტოში ზარია. გამარჯობათ სამოდელო სააგენტოა, დიახ. იცით რა მაინტერესებს? მოდელებს კარგად უხდით ხელფას? კი, სხვათა შორის კარგი ხელფასები აქვს. ოღონდ რა მინდა რო გითხრათ, იცით, პარამეტრებს უნდა აკმაყოფილებდეთ და ჩვენს მოთხოვს, აი 90, 60, 90-ზე უნდა იყოთ. არა, მაგის პრობლემა არა მაქვს, ჩემი ყველაფერი ემთხვევა. ასაკიც, სიმაღლეც და წონაც. მოკლედ მეორე ადგილი ვნახოთ, შემოკარგებო. აშლოდები მარშრუტკა ოდარანომე ორნომეს შერანომესოლოდები 6 27 დაველოდოთ გასტირი, ეგვისტირი, ოცერე შეკასე. ვიდი მუხვე. ოი გამარჯობა. ავედი. ნეტა სახლში რანაირად მიდიან ესენი რა. და პირველი ადგილი. ზემიხა. მე მინდა განსხვავებული ბუნება დავლოცო. ეს მისას გაუმარჯოს. ჩვენს სოფლას გაუმარჯოს, ბიჭო. აგერ. დაზმირით სადა? ტიტუ იხსობა, ბიჭო, მგონია, ბიჭო. ტატა, ბიჭო. დაზმირით, ბიჭო. ტატა, ბიჭო. ბიჭო. დაზმირით, ბიჭო. აგერ, აგერ, ბიჭო. ტატა, ბიჭო. დაზმირით. აბაგდი დაზმირით. ბიჭო, ბიჭო, ამოაბრუნეთ, ბიჭო. ამოაბრუნეთ, ბიჭო. არიქა, ბიჭო. დაუქვია, ბიჭო. მასაჟი გაუკეთე. ისე. ხო, ბიჭო. ბიჭო, ბიჭო. დაზმირით, ბიჭო. ბიჭო, ბიჭო. იდი, ბიჭო. ბიჭო. იდი, ბიჭო. ბიჭო. ამოაყოფინეთ ახლა ამას ტრაკი წყიდან თორე ამოაშრო მთელი მდინარე. რა ვიცი, გენაცვალე, მე ნასოსით ვერ ვიღებ ჭირად წყალს და ეს რა დღეშია. მოკლედ, ჩემო კარგებო, დღეისათვის სულ ეს იყო. მე დიდი მადლობა მინდა გადაგიხადოთ თქვენს და ჩვენს მეგობრებს, რომ ასეთი შესანიშნავი გადაცემა მოგვიმზადეს. რა თქმა უნდა, ჩვენს ოპერატორსაც მინდა დიდი მადლობა გადაუხადო, მაგრამ ისევ მეწავა ერთი რანაირად არ ჩავარდელო, რანაირად არ ჩავარდა. საუკეთესო სურვილებით გემშვიდობებით, მომავალ შეხვედრამდე ერთმანეთს ზუსტად ერთ კვირაში შევხვდებით. ერთი კიდე.